Memorandumi gafurumda energopro Georgias, gantlebis saministrosa da 12 professor sastavlebels shoris, tanamshromloba itualisnebs professorul gadamzadebis, studentebis amalo dasakmebis khelshetqobasa da kvalifitsiuri kadrebis aghzrdis khelshetqobas. Sazarmo praktika ikneba anazghaurebadi da pervel etapze proektshi 160 professorul studenti chaertoba. Memorandumis mikhedvit sakartvelos gantlebisa da metsnierebis saministro uzrunelobs energopro Georgias chartulobas svadasva aktivobebshi. საწარმო პრაქტიკა იქნება ანაზღაურებადი. დაახლოებით 160-მდე კურსდამთავრებული მიიღებს მონაწილეობას საპილოტე ვერსიაში. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს თანამშრომლობა იქნება წარმატებული და რაოდენობები კიდევ უფრო გაიზრდება სამომავლოდ. და აღსანიშნავია ასევე, რომ კომპანია ენერგოპროს განსაკუთრებით აინტერესებს რეგიონში მდებარე პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებებთან თანამშრომლობა და მათი კურსდამთავრებულები. Я очень рад, что მოხარული ვარ, რომ ხარეებს შორის მემორანდუმს მოეწერა ხელი. ეს ჩვენი რამდენიმე თვის მუშაობის შედეგია. ვიმედოვნებ ახლად გაფორმებული ხელშეკრულება წარმატებას მოუტანს ორივე დაინტერესებულ მხარეს.